გაუძლევა არის კანონმდებლობის ახსრულების თვალსაზრისით, იმიტომ რომ ვიქ შემთხვევებში ვერ ხდება ხოლმე ამ კანონმდებლობის სწორი გამოყენება, სათანადო გამოყენება, რასაც საბოლოო ჯამში ასე მძიმე შედეგებამდე მივყავართ, ხომ? რაც შეეხება განწყობებს და დამოკიდებულებებს, ხომ, რა თქმა უნდა, კვლავ შეინიშნება არასენსიტიური, არამგრძნობიარე დამოკიდებულებები სხვადასხვა სპეციალისტებში, ეგრეთ წოდებული წინასწარი განწყობები ამ მსხვერპლების მიმართ, ეს გენდერული სტერეოტიპები, რომელიც არის მყარად ფესგადგმული საზოგადოებაში, ბუნებრივია, რომ ეს შეეხება სპეციალისტებსაც, მათ შორის იმ სპეციალისტებს, რომლებიც ასეთ შემთხვევებში ახორციელებენ რეაგირებას. და ბუნებრივია, როდესაც ადამიანს აქვს ეს წინასწარი განწყობები და დამოკიდებულებები და ამ პერსპექტივით მუშაობს საქმეზე, რა თქმა უნდა, ეს ძალიან აფერხებს ეფექტური გადაწყვეტილების მიღებას საქმეებზე. მაგალითად, ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ სულ ცოტა ხნის წინ საქართველოს წინააღმდეგ გამოიტანა გადაწყვეტილება ფემიციდის საქმეში, სადაც დაასკვნა, რომ სამართალდამცავი უწყებების უმოქმედობამ გამოიწვია ესეთი მძიმე შედეგი, ხომ, ქალის გარდაცვალება. და სწორედ სტრასბურგის სასამართლო აკეთებს აქცენტს ჩვენი ქვეყნის კონტექსტში იმაზე, რომ სამართალდამცველების შეცდომა ან მათი უმოქმედობა, სახელმწიფოს უმოქმედობა უპატიებლად უნდა შეფასდეს ერთ საქმეზეც კი, იმის გათვალისწინებით, რომ ქალთა მიმართ და ოჯახში ძალადობა ქვეყანაში არის ერთ-ერთი მთავარი სისტემური პრობლემა. და რეაგირებაზე პასუხისმგებელი მხოლოდ ერთი რომელიმე უწყება ვერ იქნება. აი მინიმუმ სამი უწყება შემიძლია ჩამოთვალო, რომელიც რეაგირებაზეა პასუხისმგებელი, ოღონდ სამართალ წარმოების სხვადასხვა ეტაპზე. ანუ მაგალითად პოლიცია, ანუ შინაგან საქმეთა სამინისტრო, პროკურატურა და სასამართლო. ხო, აი ამ სამ რგოლს გადის თითოეული საქმე, სადამ დასრულდება. და ამ სამიდან ერთი რომელიმე უწყება, თუ სათანადოდ არ რეაგირებს ასეთ შემთხვევებში, ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის მთელი ეს სისტემა განიცდის კრახს. ამიტომაც არის ძალიან მნიშვნელოვანი კოორდინაცია უწყებებს შორის. უმეტესად ძალისხმევა მიმართულია რეაგირებაზე, ანუ უკვე მომხდარ შემთხვევებზე რეაგირებაზე. და თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ პრევენციული პოლიტიკა არის ძალიან ძალიან სუსტი. და პრევენციაზე, როდესაც საუბრობთ, პირველი რიგში ამას აქვს საკმაოდ მრავალშრიანი მიმართულებები და ასევე ის უნდა მორგებული იყოს ჩვენი ქვეყნის კონტექსტზე. და ამ პროცესში ასევე ჩართული უნდა იყოს სხვადასხვა სახელმწიფო უწყება, ესეც ვერ იქნება დამოკიდებული ერთი რომელიმე უწყების როლზე და არ იქნება ერთი რომელიმე უწყების ძალისხმევა საკმარისი. პრევენციული პოლიტიკა გულისხმობს სხვადასხვა ტიპის აქტივობებისა და ღონისძიებების განხორციელებას და აქ ძალიან მნიშვნელოვანი როლი აქვს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს, ხო, რომელმაც უნდა იმუშაოს მოსწავლეებთან ამ თემებზე ცნობიერების სამაღლების კუთხით. და ჩვენ ვხედავთ, რომ ამ სამინისტროს როლი ამ პროცესში არის მინიმალურზე დაბალი. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროცესში სოციალური მუშაკების როლი და სამწუხაროდ მათი ხარდაჭერა პრევენციული პოლიტიკის ნაწილში ასევე სუსტია და ბუნებრივია ასევე სხვა სახელმწიფო უწყებების ჩართულობა, მათ შორის ათქონდეს შინაგან საქმე და სამინისტროსაც აქვს ვალდებულება, რომ იმუშაოს პრევენციაზე. პრევენცია ეს არის საკმაოდ გრძელვადიანი პროცესი, ხომ? ეს არ შეიძლება რომ აღვქვათ როგორც ერთჯერადად განხორციელებული ღონისძიება ან ერთჯერადი აქტი და ძირითადად რა თქმა უნდა ეს გულისხმობს საზოგადოების მუდმივ ინფორმირებას სხვადასხვა საკითხებზე, მათი ცნობიერების ამაღლებაზე, ზრუნვას და ეს აუცილებლად უნდა იყოს გამსჭვალული გენდერული თანასწორობის სხვადასხვა სფეროში თანასწორობის მიღწევის გარეშე საკმაოდ გაგვიჭირდება ამ პრობლემის შესუსტება. ამიტომაც პრევენცია სწორედ აი ამ გენდერული თანასწორობის მიღწევაზე უნდა იყოს ორიენტირებული. მათ შორის პრევენციის ნაწილი არის ძალადობის მსხვერპლთა გაძლიერება, ხო, მათ შორის მათი ეკონომიკური გაძლიერება. პრევენციის ნაწილია მოძალადეთ აქცევის კორექციის პროგრამების განხორციელება, რომელიც ჩვენს ქვეყანაში არის საკმაოდ პრობლემატური და იმიტომ არის პრობლემური, რომ მართალია პენიტენციურ დაწესებულებას აქვს ამგვარი პროგრამები, ხო, მოძალადეთ აქცევის კორექციის პროგრამები. თუმცა მასში ჩართვა არის ნებაყოფლობითი. და თქვენ რომ ნახოთ სტატისტიკა, ძალიან დაბალია იმ ჯავრდებულების ციფრი, რომლებმაც ეს ქცევის კორექციის პროგრამა გაიარეს, იმიტომ რომ ნებაყოფლობითობის გამო ისინი ამ პროგრამებში არ ერთვებიან. ზოგჯერ საზოგადოებას გონია და ეს მინდა განსაკუთრებულად აღნიშნო, რომ მაგალითად ის რომ მოხდა მძიმე შედეგი, ხო, აი ფატალური შედეგი, ეს გამოწვეულია
კანონმდებლობის არარსებობით, აი რაღაცა საზოგადოების ნაწილი ასე აღიქვამს და მე განსაკუთრებულად მინდა აღვნიშნო, რომ კანონმდებლობაში არის ყველა დაცვისა და დახმარების შესაძლებლობა. უბრალოდ სწორი და სათანადო გამოყენება და აღსრულება არ ხდება ხოლმე ამ კანონის. ამაზე არის ხო ყურადღება გასამახვილებელი. აი მაგალითად, 2020 წლის 1 სექტემბრიდან დაინერგა ელექტრონული ზედამხედველობის სისტემა, რომელიც არის შემაკავებელი ორდერის აღსრულების მექანიზმი. ანუ ეს რას ნიშნავს? როდესაც უკვე გამოიცემა შემაკავებელი ორდერი და იარსებებს ძალადობის განმეორების რეალური საფრთხე, ის რომ მოძალადებს სხვებს ან მიუახლოვდეს ხო მის საცხოვრებელთან, სამსახურთან ან სხვა ტერიტორიაზე, ეს სწორედ რეალურ დროში კონტროლდება 24 საათის განმავლობაში. ანუ მოძალადის უმაგრდება სამაჯური და სწორედ 24 საათის განმავლობაში ხდება მისი გადაადგილების კონტროლი, რომ როგორც განზრახ, ასევე შემთხვევითი შეხვედრები იქნას თავიდან აცილებული. იცით, რომ ამ ელექტრონული სამაჯურების გამოყენების რაოდენობა ძალიან დაბალია. ძალიან დაბალი, მინიმალურ დონეზეა ფაქტობრივად, როდესაც ისეთი საქმეების რაოდენობა, სადაც ელექტრონული ზედამხედველობა იქნა გამოყენებული. და მიზეზი ერთ-ერთი არის სწორედ ის, რომ სხვერპლი უარს ამბობს ხშირად ამ ზედამხედველობის გამოყენებაზე. არადა მსხვერპლის თანხმობის გარეშე მისი განხორციელება შეუძლებელია და ამ ნაწილში ძალიან დიდი პასუხისმგებლობა ეკისრება პოლიციის თანამშრომელს, რომ სწორად მიაწოდოს მსხვერპლს ინფორმაცია ამ ელექტრონული ზედამხედველობის სარგებლიანობის შესახებ, იმიტომ რომ ბრიკ შემთხვევებში მსხვერპლის მხრიდან უარი განპირობებულია ინფორმაციის ნაკლებობით, ინფორმირებულობის ნაკლებობი და ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი დაცვისა და დახმარების მექანიზმი აუცილებლად უნდა იყოს გამოყენებული, ხო, და უფრო უნდა გაიზარდოს მისი გამოყენების მასშტაბები. როდესაც ხდება ფემიციდი, ხო, ეს არის ყველაზე მძიმე კულმინაცია, ხო, ფაქტობრივად დანაშაულს დაგვირგვინება, ხო, იმიტომ რომ ეს არის ადამიანის გარდაცვალება, ამ ფემიციდის მცდელობა, ხო, რომელიც არის განზრახმკვლელობის მცდელობა, ხო, მასე შეგვიძლია შევაფასოთ. და რას აჩვენებს გამოცდილება? გამოცდილება აჩვენებს, რომ ეს არ ხდება სპონტანურად. და ჩვენ თუ ცოტა წარსულში გავიხედებით, ვნახავთ, რომ მანამდე ქალი ექვემდებარება თურმე რამდენიმე ფორმის ძალადობას. და უბრალოდ შემდგომში ეს დაგვირგვინდა, ასე ვთქვათ, მძიმე შედეგით. ანუ ეს რას ნიშნავს? რომ ესე იგი რისკების დროულად შეფასების და დროულად ჩარევის შედეგად ამ ძიმე შედეგების თავიდან აცილება შესაძლებელია, ხო, იმიტომ რომ სხვა ისეთი ტიპის ძალადობებს ექვემდებარება ქალი, რომელიც დასჯადია. და რა მდგომარეობა გვაქვს ახლა? მდგომარეობა გვაქვს ისეთი, რომ რიგ შემთხვევებში ქალს მიმართული ჰქონდა სახელმწიფოსთვის, რომ და ითხოვდა დახმარებას და სამწუხაროდ რეაგირება არ იყო დროული, არ დააკავეს ხშირად, ასე ვთქვათ, მოძალადე, ან მაგალითად დააკავეს, მაგრამ სასამართლომ გამოიყენა ზედმეტად ხალმოკლე და მობიერი სასჯელი. და ასე ვთქვათ, პენიტენციური დაწესებულებიდან გამოსვლის შემდეგ მალევე უფრო მძიმე დანაშაული ჩაიდინა. ფემიციდიდან ფემიციდის მცდელობა 2020 წელს ქონდა ასეთი შემთხვევები, ხო? და ბუნებრივი აქ უკვე რა დგას ხის ეს რიგში, რომ ესე იგი სპეციალისტებმა სათანადოდ ვერ განჭრიდეს, ვერ შეაფასეს მოძალადის ქცევა და მისგან მომდინარე საფრთხები და რისკები. და მეორე განზომილებაც აქვს ხოლმე ფემიციდს, ძიმე შემთხვევებს, როდესაც ირკვევა, რომ საერთოდ ქალს არ ქონდა მიმართული სახელმწიფოსთვის დასახმარებლად, მაგრამ ის წლების განმავლობაში იყო ძალადობის ქვეშ. რატომ არ ქონდა მიმართული? ხომ ახლა ეს არის თავარი შეკითხვა და მე შემიძლია ჩამოთვალო მინიმუმი დაბრკოლება, რის გამოც ქალი ვერ მიმართავს ხოლმე დასახმარებლად საგამოძიებო ორგანოებს. მაგალითად, ერთ-ერთი მიზეზი არის, რომ დამნაშავე ემუქრება და ეუბნება, რომ შენ თუ ვინმეს ეტყვი ამის შესახებ, მოკკავ. ბუნებრივია, ამ ზემოქმედების ქვეშ არის ხომ სხვერპლი. ან კიდევ არ არის ეკონომიკურად დამოუკიდებელი, მცირეწლოვანი შვილები ჰყავს და არ იცით საწავიდეს, ხო, როგორ გააგრძელოს ცხოვრება, როგორ გამოკვებოს ეს ადამიანები, ხო? და ეს არის დაბრკოლებები. არასრული ჩამონათვალის გამოც ვერ მიმართავს სახელმწიფოს დასახმარებლად. და ესე იგი, რაზე უნდა ვიზრუნოთ ჩვენ? უნდა ვიზრუნოთ აი ამ წინაღობების მოხსნაზე. იმისათვის, რომ ადამიანს არ ქონდეს რაიმე დაბრკოლება, რომ დროულად მოახდინოს სახელმწიფოს ინფორმირება, რომ მას სჭირდება დახმარება, ხო?